საქართველოს ოლიმპიელები ამ სახელწოდებით გამოფენა ეროვნული არქივის საგამოფენო დარბაზში გაიხსნა. ექსპოზიცია რიოს ზაფხულის 31 ოლიმპიურ თამაშებს ეძღვნება. გამოფენაზე წარმოდგენილია ქართველი ოლიმპიური ჩემპიონების და პრიზიორების საარქივო ფოტომასალა, მედლები, თასები და მემორიალური ნივთები. ღონისძიებას ოლიმპიური ჩემპიონები, ვეტერანი სპორტსმენები და სპორტული ორგანიზაციების წარმომადგენლები დაესწრნენ. გამოფენაზე დასწრება უფასოა და ის რიოს ოლიმპიური თამაშების დასრულებამდე გაგრძელდება. გავხსენით პირველი გამოფენა, იმ პირველი ვერნისაჟის მერე, რომელიც მიუძღვნით ჩვენს ოლიმპიელებს, რომლებიც უკვე გამგზავრებულნი არიან საბრძოლველად, რომ რაც შეიძლება მეტი გამარჯვება მოუტანონ ქვეყანას და იმ ოლიმპიელებს, რომლებმაც უკვე მრავალი წლის მანძილზე და ბევრი თაობის სპორტსმენმა მოუტანა ჩვენს ქვეყანას უკვე გამარჯვებები. ასეთი შესანიშნავი გამოფენა, ასეთი შესანიშნავი ღონისძიება ძალიან მნიშვნელოვანი და სასარგებლოა ჩვენთვის, როგორც ვეტერანი სპორტსმენებისათვის, ასევე მომავალი თაობისათვისაც.